კინაბეტონი გამთავებულია ძირითადად დარჩენილია გარე კიბეები და პანდუსები და შინით ერთი ცენტრალური ასაწრელი კიბე მონოლითური ბეტონი კინაბეტონი მეც უნდა გაკეთდეს ჩვენი სამუშაოდან წარიას ჩვენ გეგმაში რაც არის და არის კიდევ შე ტიხრები და ბლოკები გარშემო კიდევ ფერის ამ კონტურზე გარე კონტურზე ბლოკის შენებლობა და დანარჩენი ყველაფერი უკვე იმის ლესვა გეგმა კაფელი ეს რა ხდება? კონკრეტულად, ყველა ეს დასწრება, ეს შეჩერება. კი, მის შემდეგ ეს გავზადება. აქ ყველა